ხშირად მაღაზიაში რომ მოდიან ხოლმე შკურკის საღილად, მეკითხებიან შემიძლია თუ არა რომ აქვე დაუკრა შკურკა, იმიტომ რომ ეშინიათ რომ არასწორად დააკრავენ. ამაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ მე ვთვლი რომ ყველა სკეიტერმა უნდა იცოდეს როგორ დააკრას grip tape-ი დაფას. მსგავსი ვიდეო უკვე მაქვს ძალიან დიდი ხნის წინ გადაღებული, მაგრამ ეხლა რო უყურებ, რბილად რო ვთქვა არ ვარ, ამიტომ გადავწყვიტე რომ ხელახლა გადავიღო და ცოტა სხვანაირი კუთხით ავხსნა, როგორ უნდა გააკეთო. დღეს აი ამ დაფის მაგალითზე გაჩვენებ, როგორ დააკრა შკურკა. ეს არის ანტიზის მარკო კადასპრო მოდელი 875 ზომა არის. შკურკა შეგიძლია დააკრა ან ეგრევე, ან რაღაც ამოჭრები გააკეთო და თუ გინდა აქ ზოლი დატოვო, თუ გინდა აქ დატოვო, მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ზოლს იმიტომ ტოვებენ ხოლმე, რომ ეხლა ჩემი ძველი დაფა რო გაჩვენო, აქ მაქვს პატარა ზოლი დატოვებული რა უკანა მხარეს და მაგით ხვდები, რომ ეს ცხვირი არის და ეს კუდი. და ამ დაფაზეს მინდა მსგავსი რაღაცა გავაკეთო. ოღონდ პატარა დეტალს დავამატებ. რო ვაკრავდე უბრალოდ არაფრის გარეშე, ანუ არანაირი ამოჭრილი ადგილების გარეშე, ამ უკანა მხარეს უბრალოდ ბოლომდე გავაძრობდი, შევამოწმდი, ანუ ზევიდან შევხედავდი, რომ ყველაფერი ძალიან დაფა დაფარული იყოს, რომ არაფერი ირიბად არ ჯდებოდეს. ცხვირზე და კუძზე მივაწებებდი და დავიწყებდი შუიდან მიწოვას. აუცილებელი არის ამ შემთხვევაში, რომ შუიდან მიაწვე, იმიტომ რომ პირიქით რო გააკეთო, ანუ ბოლოებიდან რო დაიწყო მიწოვა, შუაში დაგავდება ჰაერი. და მაგალითად შენი გრიფი თუ მობივით პერფორირებული არ არის, ანუ აი ესეთი პატარა ნახვეტები თუ არა აქვს grip tape-ზე, ძალიან რთული იქნება მერე მაგ შკურკის გასწორება. რა თქმა უნდა, შეგიძლია გახვიტო, ის ჰაერი გამოუშვა, მაგრამ მაინც შეიძლება მერე ნაოჭები დარჩეს, ან გადაკეცილი იყოს ადგილებში, მოკლედ ყოველთვის ჯობია რომ შკურკას როცა მთლიანად აკრავ, შუიდან დაიწყო მიწოვა და გვერდებზე გახვიდე, რომ ჰაერი ესე თანდათან გამოვიდეს შკურკის ქვევიდან. მაგრამ ამ დაფაზე მე მინდა პატარა ზოლი დავტოვო. შესაბამისად, შკურკაზე უნდა მოვნიშნო ის ადგილები, სადაც უნდა გავჭრა. ჩვეულებრივად ესე მივადებ, ისე რომ აი ეს ადგილი პატარაზე ჩანდეს. და აი აქ მოვნიშნავ იმ ადგილას, სადაც მინდა რომ ზოლი იყოს. იგივეს ვიზავ მეორე მხარესაც გავწევ აქეთკენ და აქაც იგივეს გავაკეთე. ამ წერტილიდან ამ წერტილამდე უნდა გავჭრა შკურკა. ეხლა ნახე, აქ არ არის აუცილებელი რომ სახაზავი აიღო და იდეალურად გავჭრა. და ეხლა აგიხსნი რატო? ჯერ გავჭრი. ეს ასე გავჭერი და როგორც ხედავ, აი ეს ადგილი არ არის იდეალური. არ ვიცი ხა ვიდეოში ჩანს თუ არა, მაგრამ აი ეს ადგილი არ არის იდეალურად სწორი. ანუ უბრალოდ ხელით გავჭერი. ამ შემთხვევაში შეგიძლია უბრალოდ აიღო და აი ეს ნაჭრები შემოატრიალო. და გამოდის რომ უბრალოდ აი ეს ბოლოები მოვაქციე შუაში და უკვე იდეალურად სწორი ხაზები გამოდის. მაგრამ სანამ დავაკავ, მინდა სტიკერები დავაწებო აქ. და მე სტიკერებზე გადავაკრა ზევიდან, რომ სხვა წარწერა იყოს და არა უბრალოდ ანტის სკეიტბორდი. ეს მაღაზიის პატარა სტიკერებს ავიღებ და ზევიდან დავაკრა უბრალოდ. ეხლა ნახე, ხო გითხარი, რომ შკურკას ბოლომდე რო ვაკავდე, უბრალოდ უკან მხარეს მთლიანად მოვაძრობდი, დავადებდი ბოლოებზე და მერეც შუიდან ბოლოებისკენ დავიწყებდი მიწოვას. ამ შემთხვევაში, როცა ზოლს ტოვებ, აი ამ ადგილას უნდა იდეალურად დავაკრა შკურკა, ამიტომ ეს უბრალოდ ზევიდან არ გამოვა. შესაბამისად ვაკეთებ იგივეს, რასაც სტიკერებზე ვაკეთებდი. შკურკას ნაწილობრივ ვაძრობ, ოღონდ აუცილებლად იმ მხრიდან, რომელიც სწორი არის, ეგ არ აგერიოს, მერე შემიძლია დააპირებ გაკეთებას. აქ უყურებ, რომ იდეალურად დაჯდეს, ახაც უყურებ, რომ ყველაფერი ბოლომდე ფარავს დაფას. შუაში ვაწვევი და მერე გავდივართ უკვე ბოლოსკენ. ამ შემთხვევაში ნახე, შეგიძლია უბრალოდ ხელით მიაწვე. ანუ უბრალოდ ეს უკანა მხარე გაქაჩო ნელ-ნელა და აქედან მიაწვე ესე. ან შეგიძლია სხვა რაღაცა გამოიყენო, რაც მაღაზიაში მაქვს. აი ესეთი ბორბალი არის მობის. ზუსტად მაგისთვის არის გაკეთებული, რომ კარგად მიაწვე და ჰაერი არ დადარჩეს. სხვათა შორის სანამ ამას ვიყიდი, უბრალოდ ჩვეულებრივ ბორბალს ვიყენებდი და სკეიტის ბორბალს ავიღებდი და უბრალოდ ხელით ვატრიალებდი. მაგრამ პრინციპი იგივე არის. ეხლა ნახე, როცა თეილთან ან ნოუსთან ახლოს მიდიხარ, ანუ სადაც დაფა უკვე ზევით არის, მან ცოტა უფრო კარგად უნდა დაიჭირო. ეს უკვე შეგვიძლია მოვაზროთ, იმიტომ ისაც ცოტა დარჩა. ესე მიჭირავს ხოლმე, რომ აქ არ მიეწევოს, იმიტომ რომ თქვათ, აქ თუ მიეწება ამ ადგილას, აქ სიცარიერი დარჩება, მერე იწელებასავით რა შკურკა და პატარა ზოლები ეტყობა. აი ჯესაფსი არის მაგალითად ესე. თან ეს ეხლა ვაკრავ მობს, ხო? და მობი არის ცოტათი უფრო როგორ გითხრა, სქელი შკურკა არის უფრო რა. ეხლა გაჩვენებ მაგას. აი ამ ადგილებშიც კარგად არის დასაწევებელი ხოლმე აი ესეთი სქელი შკურკები რა. აი ახლა აგიხსნი რას გულისხმობს სქელს. ნახე, მოვიტანე ორი შკურკა. ერთი ისეთივე მობია, როგორც ეხლა დავაკარი და მეორე მინი ლოგო. მობი იმით არის სქელი, რომ ნაკლებად იღუნება რა. ეხლა ამის ხმას უსმინე და მობის. მენა რკინის ხმა აქვს რა. და
და რა ხან ნაკლებად იღუნება ხოლმე. აი ეს ადგილები სადაც დაფას ჩაღრმავებები აქვს, ცოტა ფრთხილად უნდა მიაწევო. შეცდომასაც დავუშვა მარტივად გამოსასწორებელია, მაქსიმუმ პატარა ნაოჭი დარჩეს, რომელიც მე გაცხელებით ეგრევე სწორდება, ან ისევ ის ჰაერის ბუსტოკი დარჩეს, რომელიც იდეაში არც დარჩება, იმიტომ რომ პერფორირებული არის, ან თუ დარჩება, ისევ იმ დანით გახვიტავ და ამოიყვან ჰაერს. ეხლა ზუსტად იგივეს გავაკეთებ ოღონდ თეილის მხარეს. დაფის მიწევება კიდევ გარდა ამის და გარდა ჩვეულებრივი სკეიტის ბობლის შეიძლება უბრალოდ საგარიმორი ნაჭერი, შეიძლება უბრალოდ აი ამ ქაღალდის გააკეთო. ზევიდან დაადე, გადაკეთე და უბრალოდ გადაატარე ყველგან, რომ კარგად მიეწებოს ყველაფერს. ეხლა უბრალოდ დაგვრჩა კონტურის გაკეთება, შგურკის გაჭრა და მერე დამუშავება. კონტურის გასაკეთებლად შეიძლება გამოიყენო ნებისმიერი რკინის რაღაცა. შეიძლება ატვირტკა, ანუ სახრახნისი გამოიყენო, შეიძლება თვითონ ტრაქსი გამოიყენო და იმით გაუხახუნო. ან მაგალითად ძალიან ბევრ skate tools, აი მაგალითად აი ესეც აქვს აი ესეთი რაღაცა. რკინის სპეციალური ზედაპირი აქვს, რომელსაც შეიძლება რომ მე გაუხახუნო და ყვალი გავუკეთო. ზოგს აქ აქვს, ზოგს აქეთ მხარეს, მაგალითად Spitfire-ის tools-ებს აქ აქვს. მაგრამ ჩემს ყველაზე მარტივი მაინც ძველებურად სახრახნისით არის. ზოგადად რისთვის არის საჭირო ეს ზოლი. პირველ რიგში, როცა გაჭრი, უბრალოდ ხედავ, სად უნდა წახვიდე, სად უნდა შეუხვიო, სად სწორდება და ასე შემდეგ. მეორე კიდევ, რაც უფრო დიდხანს გავუხახუნებ, მით უფრო თხელი გახდება ვებსეიტი შკურკა აი ამ ადგილებში და მით უფრო მარტივი იქნება მე გაჭრა. როდესაც მთლიან შკურკას შევრი ხოლმე, როცა მთლიანად დავადებ ხოლმე დაფას აი ამ ზოლის გარეშე, აი ამ ადგილებში უჭრი ხოლმე შკურკას, აქ და აქ. ან tail-თან, ან nose-თან რა. რომ მე მარტივი იყოს გაძრობა. პლუს კიდევ ერთი რაღაცისთვის, აი ეს ნარჩენები მე დაგჭირდება. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აქ უკვე ზოლი გავაკეთე, ჩათვალე, რომ ეს ჭრილობები უკვე აქვს. შესაბამისად, აქედანვე მოვჭრათ. დანას აწევა ესე საშუალოდ. აი იქ უკანა მხარეს თიც მიადებ, გავუყრი დაფაში, ანუ ესე ტყლად დაადე დაფას და მე ოდნავ მოატრიალე დაფისკენ. და მე აი ამ თითით იგრძნობ თვითონ დაფას. და უფრო მარტივი იქნება გაყოლა. ანუ მიადებ, თითით გრძნობ დაფას. ამას შემოატრიალებ, ძლიერად გიჭირავს და უბრალოდ ერთი ნაზი მოძრაობით მიყვები ბოლომდე. შესაბამისად, სადაც უკვე მოხვრობას იწყებს კონტური, იქ დანა უფრო მეტად უნდა მოატრიალო. მიდიხარ, ელოდები კონტურს, უფრო მეტად ატრიალებ, ხელსაც აყოლებ მერე. მერე უბრალოდ მიყვები მეორე მხარესაც. აი პატარა ნაჭერს მე რომელიც აი აქ იყო. ვიღებ, ნახევარზე კეცავ და უბრალოდ შკურკავ აი ამ კონტურს, რომ კიდევ უფრო კარგად მიეწევოს. და თან აი ამ სტიკერებსაც მე გაალამაზებს და კაი ლამაზი გადასვლა იქნება. ასეთი ლამაზი დაყოლი გამოგვივიდა. აქ ლამაზი წარწერა არის მაღაზიის სტიკერის და ეხლა უბრალოდ დავშვა ნახრეტების გაკეთება. ნახრეტების გასაკეთებლად ყოველთვის ჯობია რომ უკეთან დაიწყო, იმიტომ რომ აქ ძებნა არ მოგიწევს სად არის ნახრეტი. იმისთვის რომ ნახრეტი გააკეთო, შეიძლება აიღო ან ბოლტები ტრაქსების და აქედან ჩაარჭო და მე ტრაქსი ხიო ზევიდან და აქედან გაიხვიტება, ან ცოტა უფრო ცივილურად აიღო უფრო პატარა დიამეტრის სახრახნისი, რომელიც ნახრეთში ეტევა. და ამითი გახვიტო. ეხლა ნახე მე როცა ამითი ვაკეთებ, ბოლომდე არ ვხვიტავ ხოლმე რა. ანუ ვცდილობ რომ უბრალოდ ამოზნექილი ადგილები დავტოვო. იმიტომ რომ ბოლომდე რომ ამოვხვრიტო, მე აი აქ გამოჩდება ხოლმე ნაკეცები და მაგის მოშორება ცოტა რთული იქნება. და როცა ამოზნექილი არის, მე უბრალოდ ზევიდანაც მიაყოლებ და უბრალოდ იდეალურად გახვეტილი ადგილები გრჩება. მოდი აი მაგალითისთვის ერთ აქედან გამოვხვრიტო ბოლომდე. როგორც ხოვება არის აი ამ ნახრეთსა და ამას შორის. ამას აი ეს რაღაცები აქვს ამოწეული, ეს კიდე იდეალურია. ეგ იყო ყველაფერი. თითქმის დავასრულეთ ჭკურკის დაკრობა, ერთი რაღაცა დარჩა. კიდე ერთი სტიკერის დაკრობა უკნიდან.
მოვიდა ესეთი ლამაზი სკეიტი გამოგვივიდა. მე პირადად ძალიან მომწონს. ფოტოშოპის მარკოკა და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სკეიტერი არის. და მაგის ვიდეოების ნახვასაც გირჩევა. ანტიზამდე რეალის კამადაში გადავდა და ცელესტიალი არის ერთ-ერთი ყველაზე ჩემი საყვარელი სკეიტ ვიდეო მაგდებით. მოვიდა ამ ვიდეოში აღარ დავიწყე შკურკებზე საუბარი, რომ ზოგი უფრო უხეშია, ზოგი ნაკლებად უხეში არის და ესეთ უფრო ნerd რაღაცებზეც შემიძლია ცალკე ვიდეო გავაკეთო. მოვიდა ესეთი ლამაზი გამოგვივიდა, აქაც აგათ ლამაზად გადადის შკურკაში. ყველგან იდეალური არის, სადაც არაფერი არ ჭირს. ახლა დარჩა უბრალოდ ავაწყო დაფა და წავიდე კაკრას ახალი სკეიტ პარკი აშენდა და იქ წავალ საკაკავთ.